ახალგაზრდებს რო უყურებ ხოლმე, ხანდახან აზრი მიჩნდება, რომ ისე ეპყრობიან საკუთარ სხეულს, როგორც მანქანებს ტესტ-დრაივის დროს. გასაგებია, რომ თქვენ ცენტრიდან გამოსულ მანქანებს გევხართ, მაგრამ რაც არ უნდა ხარისხიანი იყოს მანქანა, თუ წესიერი მფლობელი არ ეყოლება, ძალიან მალე შეიძლება გაფუჭდეს კი არა, ჩამოსაწერი აღმოჩნდეს. ფასტფუდებს ჭამენ, ენერგეტიკულებს სვამენ, დღეს მოსაწევი ლეგალურია და ეწევიან და საკმაოდ ადრეულ ასაკში ისეთი ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ, რომ ხანდახან გული დაგეწვება. ჩემო ძვირფასებო, როგორც ბაფეტი იძახის, მთელი ცხოვრებით ერთი სხეული და ერთი გონება დაგაყოლეს და არასოდეს არ გამოგიცვლიან, ჩემო კარგებო. ამიტომ მოდით მეტად მოუფრთხილდეთ ამ უკანასკნელს, იმიტომ რომ რამდენი წელი ვიცხოვრებთ ამ მიწაზე ჩვენი საკითხავი არ არის, მაგრამ რა კომფორტით, ანუ სიჯანსაღით, ეს უკვე ჩვენი პასუხისმგებლობის თემაა და გაუფრთხილდეთ ჯანმრთელობა.